Moscow's online tamashis Lurji Veshapis ერთ-ერთი შემქმნელი დააკავეს. 26 წლის ილია სიდოროვი სამართლა დამცველებმა სახლის სახურავზე აიყვანეს, შემდეგ კი ჩელებინსკის რეგიონში გადაიყვანეს. Დაკითხვის დროს ეჭვმიტანილმა აღიარა, რომ ადმინისტრატორი იყო ერთ-ერთი ჯგუფის, რომელშიც 32 არასრულწლოვანი იყო გაწევრიანებული. Მისი ბინის ჩხრეკისას სამართლა დამცველებმა 5 მობილური ტელეფონი, პლანშეტი და რამდენიმე სიმბარათი ამოიღეს. Დაკავებულს უკვე შეუფარდეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობაც თამაშის წესების თანახმად. Ხმოთ ახალგაზრდებს 50 დავალებას აძლევდნენ, საბოლოო მიზანი კი თვითმკვლელობა იყო. Ათომის საქალაქო სასამართლომ ნაციონალური მოძრაობის წევრ რეზო ხარაზის მიმართ ადმინისტრაციული სამართალდამცავების ფაქტზე სამართალწარმოება შეწყვიტა აჭარის უმაღლესი